გამარჯობა, ახლა მე ვარ კინოთეატრ ამირანში, სადაც მიმდინარეობს კინოფესტივალი, მაგრამ დღეს ჩემთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი მომენტი, ალბათ ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. აი აგერ არის ჩემი შვილი მარიტა. მარიტა. რომელიც თამაშობს ლანა ღოღობერიძის ფილმში, ერთ-ერთ როლს ოქროს ძაფი ქვია და ერთი რო ლანას ფილმი რო არის, ჩემთვის ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მეორე რო მარიტა თამაშობს მისი პირველი როლია და დღეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და დანარჩენ საერთოდ რას ვაკეთებ, საერთოდ რამდენ კულტურულ ღონისძიებას ვესწრები გარდა იმისა, რაცაც დღეს ხედავთ. ამაზე და კიდე ბევრ რამეზე ვისაუბრებ გადაცემა ინფლუენსერში, რომელიც გადის თავარ არხზე. ნახეთ ჩემზე მთავარი თავარზე. ნინო, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩემთან გადაცემაში სტუმრად და ძალიან დიდი იმედი თუ არ განმსჭვალული, იმიტომ რომ ველოდები რჩევებს შენგან, როგორც ინფლუენსერისგან. მე კიდე ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ საერთოდ მომიწვიეთ, იმიტომ რომ დღესდღეობით მსგავსი ტიპის გადაცემაში და თან ამ სახელწოდების გადაცემაში მოწვევა უკვე იმას ნიშნავს, რომ ვიღაცისათვის ხარ, თქვა, რაღაც პატარა გავლენას მაინც ახდენ და ამ კუთხით დაგაინტერესეთ, ძალიან კარგი. შენ ხარ ის ადამიანი, რომელსაც რეალურად არც ერთი მედია სივრცე, ესე ვთქვათ, ფორმა მედიის არ არის უცხო, ხო? ანუ ბეჭდური მედია, ტელევიზია, ახლა უკვე სოციალური მედია. ამიტომ გონია, რომ ინსტაგრამისთვის და ფეისბუქისთვისაც არ გაგიჭირდება და ალყოს აღება. ესე იყო? რაღაც ბუნებრივად ყველანი გადავედით უცებ აი ამ დიჯიტალ სივრცეში, ხო? რაღაც ტექნოლოგიურმა ერა მოიტანა, რომ დღეს ყველა რაღაცა პარალელური ცხოვრება ჩვენი მიმდინარეობს სოციალურ ქსელებში. გამიწევია რეკომენდაცია, ვთქვათ, სხვაზე სამსახურზე ადამიანზე, რომელსაც მე თვითონ საერთოდ არ ვიცნობ, მაგრამ სოციალური ქსელი, ანუ ძალიან დიდ სურათს იძლევა და ძალიან დიდ ინფორმაციას და ბევრად მეტ ინფორმაციას იძლევა დღეს სოციალური ქსელი ადამიანზე, ვიდრე შეიძლება პირადი ნაცნობობით მომხდარიყო ეს. მე მაგალითად ეხა სოციალური ქსელით არა მარტო ვიღაცის გონებრივი შესაძლებლობები, არამედ მისი სულიერი მდგომარეობაც კი შემიძლია გამოვიცნო, აბა როგორ ხასიათზე შემიძლია, რომ მისი კედლის მიხედვით ის აქტიური ვარ, თქვა, სოციალურ ქსელში და ძირითადად ვდებ რაღაცა ვიდეო გადაღებებს, გადაღებებს, გადაცემებს, თქვა, მე ხლა მით უმეტეს რომ აქვს ონლაინ ჟურნალი ეჯი და შესაბამისად ყოველდღურად რამდენიმე სტატიას. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ შენთვის Facebook-ი უფრო მისაღებია ზუსტად ამიტომ, იმიტომ რომ შეგიძლია უფრო მეტი ინფორმაცია გაუზიაროს სიტყვიერით მათ შორის, იმიტომ რომ Instagram-ი მაინც უფრო ვიზუალური კონტენტის შემოიფარგლება თითქოს. იცი, სოციალური ქსელიდან რა თქმა უნდა Facebook-ი მაინც ჩემს ფავორიტად რჩება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხშირად Instagram-ში ვისვენებ, Facebook-ში მუშაობ, Instagram-ში ვისვენებ. და მაინც მეუხერხულება, რომ ეხა ახალი წითელი პარტო ვიყიდე და ეხა ვანახო მთელ საქართველოს, აი მე წითელი პარტო მაქვს რაღაც, ან რაღაც, აი რა კარგი ბაფთა მიკეთი, ან აი პომადას როგორ ვიცვა რაღაც, აი მაინც ეს მე ხე მაქამდე ჯერ ვერ მივედი. ძალიან შესამჩნევია ერთი რაღაცა ჩვენი ქართული ინსტაგრამის. იცი როგორ არის იქ ცხოვრება მშვენიერია და იმაზე ბევრად მშვენიერია ვიდრე მაგალითად Kate Moss-ის ან ვიღაც ძალიან ცნობილი ვარ ვიდე მაგალითად დიკაპრიოს, იმიტომ დიკაპრიო მაგალითად ძალიან ღელავს, თქვა, აი ეკოლოგიურ პრობლემებს და ჩვენი Facebook-ი არის ძითად, რომ აი ჰოპლა ჩვენ ცხოვრობთ, აუ რა მაგრა ვართ, აი ეგეთი არის ჩვენი Instagram-ი. ვის ნახავთ შენს გამომწერებში? ანუ ვინ არიან შენი გამომწერები? ძირითადად იცი ეს, ანუ აკვირდები, არა ხო? არა, მაგრამ კაი ხალხია, იმიტომ რომ რაღაცას მეუხერხულება ხა ამას. მოკეთ სუკაგ რაღაცაებს მწერენ და მე არ დაგიბლოკავს არასდროს არავინ, ხო? ანუ რაღაცა უხერხული სიტუაციები არ ყოფილა. არ დამიბლოკავს, ან თუ ჩამიხედია რაღაცა ისეთ უხერხულს წერს, ვითომ არ დამიკითხია საერთოდ, იმიტომ რომ პასუხი რომ გავცე, მე რომ პასუხი უნდა გამცეს რაღაცა, არა. ძალიან საინტერესო ეპოქაში ვცხოვრობთ, აი მართლა ძალიან ჩაკეტილი სამყაროდან უცებ ძალიან გახსნი და თან ძალიან გამჭირვალეა ეს ყველაფერი. ხან ახლა ვფიქრობ ხოლმე, რომ ზედმეტად გამჭირვალეს, იმიტომ რომ წამინდა დღეს ყველგან ხარ ხელმისაწვდომი. ანუ არ არსებობს, რომ აი არ გინდა ხო რაღაც, რომ დაიმალო, იმიტომ რომ აქ ვერ მოგაგნებენ Instagram-ზე, მოგაგნებენ Instagram-ზე, Facebook-ზე, Viber-ზე, WhatsApp-ზე, check-ins ნახავენ და მოკეთ ყველგან ხარ მიღწევებადი, აბსოლუტურად აღმოჩენილი ხარ, არაფერი ჩვენ აღარ გვეშველება. თითქოს აი ცოცხალი ურთიერთობები მოკლა სოციალურმა ქსელებმა, ამას ამბობენ ხშირად. შენ ეხა ისე ყვები რაღაც ძალიან დადებითი კუთხით, რომ პირიქით, ანუ რეალურად
მეც მგონია რომ კი არ მოკლა თითქოს გადაინაცვლა და პირიქით შეამცირა ამან მასშტაბები და ამის გამო ადამიანი რომ შეიძლება წელწერში მხოლოდ ერთხელ მეინახა გაძლებით ხშირად მოვიკითხო Facebook-ზე. არა, ჯერ ამდენი ადამიანი ხა სოციალური ქსელი რო არ იყოს, ამდენი ადამიანი სად მოგილოცავდა დაბადების დღეს ხო თუნი? ანუ ამდენი ადამიანი სად გეგზავდნენ GIF-ებს. სად გეტყოდა ამდენი ადამიანი რომ ან უყარხარ, ან მოწონხარ, ხო, აი ამდენ დადებით რაღაცას ვერ გაიგებდი შენ თავზე. შენს ინსტაგრამს რო გადავავლოთ თვალი, ძალიან ბევრ ფოტოს წავაწყდები შენი ქალიშვილისას. მე როგორც ვთქვი, მას არ აქვს ინსტაგრამი, ხა? აქვს, მაგრამ მიხვდა რომ ჩემ ინსტაგრამზე მეტი ხალხი უყურებს. აი ჩემი ქალიშვილი არის ნამდვილი, აი ახალი თაობის წარმომადგენელი, რომელიც სულ ვიღაც YouTuber-ებზე მელაპარაკება. საერთოდ აზრზე არა, მე უკვე იმისავით ვარ, ხო? აი ბებიები რომ იმაში ვერ მობილოს რომ ვერ კრიფავდნენ, დაახლოებით ეგრე ვარ. ჩემი მგონია რა, ძალიან old school ადამიანი გავხდი, უცბად, ანუ აი ახალ თაობასთან. მე უნება რომ მინდა რომ გავხდე YouTuber-ი. და დამეხმარე ამაში და მე ძალიან დაკომპლექსებული ვერ ხვდები მე როგორ უნდა დავეხმარო ამ ყველაფერში და რა უნდა საერთოდ რა სიტყვებით ლაპარაკობ და რა ხდება საერთოდ ჩვენ ცხოვრებაში არ ჩვენ წინა ცხოვრებაში მოკეთ რაც არ იყოს საერთოდ სხვა ცხოვრებაში აღმოჩნდა. ხოთა შერის ძალიან ბევრი ქართველი სელებრიტი აღნიშნავს რომ საქმენმა ურთიერთობებმაც აი გადმოინაცვლა სოციალურ ქსელებში და მეილის ფუნქციაც კი შეითავსა და მე მაგალითად უმეტესობა მეკონტაქტება Facebook-ში მეილებსაც Facebook-ში მიგზავნიან და მესენჯერე ისავსე მაქვს სხვა სხვა სამუშაო ფაილებით. დღეს მართლა თქვათ რაღაც სიმბოლოების დონეზე ურთიერთობაზე გადავედით და რაღაც აი სიმბოლოებით ვზომავთ ურთიერთობებს და ძალიან მეშინია რომ აი მთხე იმ დღეს ესეთ რაღაცა დამემართა რომ მესიჯის წერაც კი დამეზარა და voice message-ი გავგზავნე. ანუ აი ამის აკრეფაც კი დამეზარა სიმბოლოსი და ასოების და სადამდე მივა ეს ყველაფერი არ ვიცი მე იმაში კინძადაში რა კუ რაღაცა შევესები ლაპარაკოთ. რამდენად მიგიმართავს თავად ინფლუენსერებისთვის, მაგალითად შენი რაღაცა კონკრეტული პროექტის მეტად წარმოსაჩენად, რომ უფრო დიდ აუდიტორიამდე მიგეტანა. თუ გამოგიყენებია სხვა ადამიანები ინფლუენსერები ან ისე. იცი, აიქიდან გამომდინარე, რომ ეხა თქვათ რაღაცა წარმოებაში არა ვარ, თქვათ რაღაცას არ ვაწარმოებ, რაღაცას არ ვქმნი ისეც, რომელიც თქვათ გაყიდვადია, აქედან გამომდინარე არ მიმართავს, მაგრამ ჩემ ონლაინ ჟურნალის Edge-ის თავისთავად უკვე ჩემგან ამ სტატიების დადება და მე ვიღაცა რომ აშეარებს და გააზიარებს, ეს არის ჩემთვის ის, რომ მიხარია და ამას ნახულობ რა, ვინ აშერებს, ვინ გააზიარა, მაგრამ მე თვითონ ჯერ არ მithovnia, მაგრამ ეს ყველაფერი წინა არის. Fleet House Fashion Influencer-ად. იცი, აი ესეც გავიგე სოციალური ქსელებიდან, მართალი რომ გითხრა, რომ ადამიანებს აინტერესებთ ან რამაცვია, თქვა და მანდ ეს არ ვიცოდი და ამიტომ კარგია თქო სოციალური ქსელები, მაგრამ და უცებ აღმოჩნდა რომ ვიღაც ადამიანებს მოწონთ, თქვა რაც მაცვია და უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევ მეც უკვე რომ ხომ თლად ჯოჯოსავით არ გამოვიდე, იმიტომ რომ ოდესაც მცივა საერთოდ არ მაინტერესებს წინამძღვრეში რამაცი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, იმისათვის რომ გაგვიზიარეთ ძალიან ემოციურად და ესე ჩართულად ჩენი გამოცდილება სოციალურ მედიაში და იმედი მაქვს კიდევ გიხილავ გადაცემაში სტუმრობა. დიდი მადლობა. წარმატებები. გამომწევი ბოლომდე.